ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენთან ერთად არის ალექსი პეტრეაშვილი და ჩაკურთვა ბესი ქუთათელაძე, ფლორიდის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი და ჩვენ საუბრობთ მოახლებულ ამერიკულ არჩევნებზე, რადგან ვიცით ტრამპის გადაწყვეტილება, რომ ის აპირებს, რომ იყაროს კენჭი, უფრო ჯერ პირველ რიგში მონაწილეობა მიიღოს პრაიმერში რესპუბლიკელების, მაგრამ ისიც ვიცით, რომ ამ მონაცემებით ის ძალიან წინ არის სხვა კანდიდატებთან შედარებით. და ამიტომ ძალიან დიდი შანსი აქვს, რომ იყოს რესპუბლიკელების კანდიდატი, რესპუბლიკელების კანდიდატი და დღეს უკვე გუშინ გახდა ცნობილი იმის შესახებ, რომ ბაიდენი გააკეთებს განცხადებას მომავალ კვირაში თავის მზადყოფნასთან დაკავშირებით, რომ წარმოადგინოს დემოკრატიული პარტია მომავალ არჩევნებში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება და ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ამბავი, იმიტომ რომ არსებობს სერიოზული შიშები მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით და განსაკუთრებით ეს შიშები გაიზარდა უკრაინის ომის კონტექსტში, რომ თუ შეიცვლება ეს ადმინისტრაცია, შესაძლოა აღარ იყოს ისეთი მხარდაჭერა, მით უმეტეს რესპუბლიკელების მხრიდან, იმიტომ რომ ტრამპის ფრთა არის, ასე ვთქვათ, ამ ომში ამერიკის ჩართულობის მოწინააღმდეგე. რამდენიმე დღის წინ გააკეთეს ეს განცხადება, ასევე ასეთი რადიკალური ფრთის წარმომადგენლებმა რესპუბლიკური პარტიიდან, მათ შორის იყო წარმომადგენლობითი პალატიდან და სენატიდან, სამი იყო და რა უფრო მეტი იყო წარმომადგენლობითი პალატიდან, და ამიტომ ეს არჩევნები ყველაფერთან ერთად იწვევს შფოთვას, შეიძლება თუ არა ამერიკის საგარეო კურსი. ამიტომ სწორედ ამ კონტექსში განვიხილოთ ახლა ბაიდენის მოსალოდნელი განცხადება, რომ ის მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში. იყო თუ არა პრინციპში უკრაინის ომი, რამაც ალბათ ეს გადაწყვეტილება მიაღებინა ბაიდენს. მოგესალმები, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ბუნებრივია იყო უკრაინის ბრძოლა რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ. რუსეთის აგრესია უკრაინის წინააღმდეგ განიხილება უფრო ფართო კონტექსტში. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატიულმა სამყარომ, ცივილიზებულმა სამყარომ არ მიცეს საშუალება რუსეთს, პუტინს, დიქტატორულ რეჟიმებს გაიმარჯვონ და ამარცხონ და შეცვალონ საერთოდ საერთაშორისო ურთიერთობის წესები და ნორმები, რომელიც აქამდე იყო დამკვიდრებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის მხარდაჭერა შენარჩუნდეს და კიდევ უფრო ძლიერი გახდეს უკრაინისთვის, რომ გაიმარჯოს უკრაინამ და ამარცხოს. ამასზე გავლენა ექნება სრულიად სხვა რეგიონში, მაგრამ არანაკლები მნიშვნელობის ინდოეთის წყნარი ოკეანის რეგიონში და სამხრეთ ჩინეთის ზღვის არეალში, ტაივანის სრუტის მიმდებარედ განვითარებული მოვლენები და დაძაბულობა, ეს იქნება ესეთი პირდაპირ კავშირში არის რეალურად აქ ომი და ბრძოლა შემდგომ მოვლენების განვითარებასთან. ასეთი მკვლევარები ყოველთვის საუბრობდნენ, როგორც კი მოახლოვდა წინასაარჩევნო პერიოდი, ტრამპის წინააღმდეგ ვინ შეიძლება იყოს რეალურად კანდიდატი, რომელიც ისევ შეძლებს დამარცხებას. და დემოკრატების ფრთიდან იყო მსჯელობა სულ იმის თაობაზე, რომ თუ ტრამპის საკითხი გაირკვევა, გადაწყდება და ტრამპი დადგება და მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ამ შემთხვევაში ბაიდენი აუცილებლად დადგება და მიიღებს ისიც ამ არჩევნებში მონაწილეობას, პრაიმერისში ასევე ბუნებრივია მიიღებს დემოკრატიულ ფრთაზე მონაწილეობას. საინტერესო არის, როგორ განვითარდება დემოკრატების მხარეს პრაიმერის. როგორ არის დემოკრატ თუ პრეზიდენტი მეორედ იყრის კეთ მას პრაიმერსი არ აღჭირდება? კანდიდატები დემოკრატების მხრიდან შეიძლება იყვნენ და შესაბამისად მათთან კონკურენცია მოუწევს მოქმედ პრეზიდენტს. რესპუბლიკელების მხარეს არის ძალიან, როგორ ვთქვა, რთული ვითარება, მაგრამ საინტერესო ვითარება არის რეალურად, რომ მიუხედავად აი ამ მთელი აი ამ ეპოპეის და აი ამ პერიოდის, ტრამპს თეთრი სახლისდან გასვლის შემდეგ
დღემდე შენარჩუნებული აქვს ეს უპირატესობა რესპუბლიკელებში, მაგრამ თუმცა სუალედურმა არჩევნებმა აჩვენა, რომ მისი მხარდაჭერილი კანდიდატები იყვნენ სუსტი შედეგები აჩვენეს და ეს წითელი ტალღა არ შედგა. წითელი ტალღა არ შედგა ერთმნიშვნელოვნად, უბრალოდ აი ამ საპრეზიდენტო კანდიდატებში სხვა შესაძლო კანდიდატებს შორის რონ დესანტისი, ფლორიდის გუბერნატორი შეიძლება იყოს, დესანტისი შეიძლება იყოს რეალური ალტერნატივა, იმიტომ რომ სხვა ყველა კანდიდატები საუბარი იყო პენსზე, საუბარი იყო მაიკ პომპეოზე, საუბარი იყო ნიკი ჰეილიზე, რომელიც იყო აშშ-ის მუდმივი წარმომადგენელი გაეროში, მაიკ პომპეო ყოფილი სახელმწიფო მდივანი და ცენტრალური სადაზვერო სამმართველოს დირექტორი. მათი ჩამორჩენა ტრამპის ასე ვთქვათ რეიტინგთან იმდენად დიდია, რომ არც კი განიხილება სერიოზულად. მოდით ბესიკ უთათელაძე ჩავრთოთ. ბესიკ, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, ხომ ხარ ჩვენთან ერთად. რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის ეს განცხადება ბაიდენის და ეს ამბავი, რომ ბაიდენი მიუხედავად იმიტომ რომ ასაკის გამო იყო საუბარი, რომ შესაძლოა ის არ ყოფილიყო მეორე, ანუ 24 წლის არჩევნებში რესპუბლიკელების კანდიდატი, მაგრამ უკაცრავად დემოკრატების კანდიდატი, მაგრამ ნუ განცხადებას ველოდებით მომავალ კვირას, როგორც ამერიკული მედია ამბობს, სადაც ის იტყვის, რომ ის მიიღებს მონაწილეობას და ის იქნება დემოკრატების კანდიდატი ამარჩევნებში. სამშვიდობისა, ეკა. გესმის ძალიან კარგი. სამშვიდობისა, მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, ჩვენს სტუმარს. ჩვენ ვიცით, რომ სამშაბათს იქნება ზუსტად 4 წელი მას შემდეგ, რაც ბაიდენმა 2020 წლის კამპანიის, საპრეზიდენტო კამპანიის შესახებ განაცხადა. ამიტომაც ბოლოდინია, რომ სამშაბათსვე ეს გააკეთებს განცხადებას მის კანდიდატად, ოფიციალურად კანდიდატად დააყენებასთან დაკავშირებით. თქვენ მართალი ბრძანდებით, ბაიდენი იქნება 80 წლის, რაც ნიშნავს, რომ ის იქნება ყველაზე უხუცესი პრეზიდენტი, რომელიც ამერიკას ოდესმე ყოლია. თუმცა გასულ კვირას გამოქვეყნდა თეთრი სახლის ექიმის ჯანმრთელობის ცნობაც, რომელიც ჯანმრთელობის მხრივ ბაიდენს მოვალეობისთვის ვარგისა, ანუ fit for duty ქვია, ეს დასხვნა გამოქვეყნდა, რომელიც დასხვნის გარეშე პრეზიდენტად თავი არჩევა ფაქტურად შეუძლებელია. საკმაოდ ჯანმრთელი მდგომარეობაშია ბაიდენი. ჩვენ ვიცით, რომ მისი პოპულარობა შემცირებული არის, თუმცა წელიწად ნახევარია ამის დარჩენილი არჩევნებამდე და ბევრი რამი შეიძლება შეიცვალოს. ახლანდელი საზოგადოებრივი გამოკითხვის მაჩვენებლებით ბაიდენი და ტრამპი ძალიან ახლოს არიან, რამდენიმე გამოკითხვის მიხედვით შეიძლება ბაიდენი უსწრებდეს 2-3%, თუმცა ძალიან ბევრი დრო არის ისა დარჩენილი, რომ ეს გადაწყდეს ორივე მიმართულებით. ჩემს აზრით რა არის მნიშვნელოვანი, ეგრე და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ყველაზე მთავარია, რა მიაჩნია ამერიკის მოსახლეობას ყველაზე პირველ, ანუ ნომერ პირველ პრობლემად. გასული წლის განმავლობაში ეს იყო ეკონომიკური პრობლემები, ფასების ზრდა, ეს იყო ინფლაცია. სექტემბრის შემდეგ აი გალუპ პოლს თუ დავეხმობთ, რომელიც ძალიან ცნობილი გამოკითხვა არის ამერიკაში, ეს ძალიან შეიცვალა და ეკონომიკური პრობლემებით დაუკმაყოფილთა რიცხვი შემცირდა, თუმცა რა გაიზარდა ამის ხარჯზე? ამის ხარჯზე გაიზარდა დაუკმაყოფილებლობა ფედერალური მართველობის, ანუ ლიდერშიპის მიმართ. და აი გაიზარდა მოსახლეობის პროცენტულობა, რომელთაც მიაჩნიათ, რომ ეგრეთ წოდებული არალეგალური იმიგრაცია არის მნიშვნელოვანი პრობლემა. სექტემბერში, გასული წლის სექტემბერში, მოსახლეობის 6%-ს მიაჩნდა იმიგრაცია ნომერ პირველ პრობლემად, მარტის ბოლოს ეს 11%-ს ასწა. და თქვენ მოგეხსენება, თქვენ სტუმარს კარგად მოეხსენება, რომ რესპუბლიკელებს და დემოკრატებს აქვს სხვადასხვანაირი მესიჯ ბოქსები. მე მგონი საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაშიც არის სხვაობები, მაგრამ არ არის ისეთი სხვაობები, მაგრამ შიდა პოლიტიკაში სხვაობები ძალიან დიდია. ჩვენ ვიცით, რომ ტრამპმა
2016 წელს და 2020 წელს ანტიიმიგრაციული სენტიმენტები გამოიყენა მის სასარგებლოდ და უნდა გელოდოთ რომ მისი კამპანიის მენეჯმენტი ამას თვალყურს ადევნებს და მისი რეტორიკა, საარჩევნო რეტორიკა შეიძლება ისევ დაუბრუნდეს იმიგრაციის თემას, აი ამ დონეზე, რამაც შეიძლება მას ბევრი ხმები მოუტანოს. თუმცა ბესიკ, თქვენ თქვით რომ საგარეო პოლიტიკაში განსხვავებები ნაკლებია, მაგრამ ეხლა ეს განსხვავებები განსაკუთრებით იჩენს თავს. კი, უკრაინის ომს აქვს ორმხრივი მხარდაჭერა, როგორც დემოკრატების ისე რესპუბლიკელების მხრიდან, მაგრამ დემოკრატებშიც და რესპუბლიკელებშიც არიან თავის რადიკალური ფრთის წარმომადგენლები, რომლებიც თვლიან, რომ ზედმეტად ჩართულია ამერიკა, თუმცა ფინანსურად ამ ომში და საჭიროა უფრო მეტი ყურადღება შიდა პრობლემებზე. მაგ თუ ამ შემთხვევაში ბაიდენი წარმოადგენს ცენტრისტულ ნაწილს რესპუბლიკელების და მისი საგარეო პოლიტიკას ავსებით ცხადია ეხლა და არის მართლაც ლიდერი არის დღეს და ამ როლს შვენივრად ართმევს თავს ამერიკა უკრაინის ომის ფონზე და მათ შორის ვიცით რომ ტაივანის გარშემო ძალიან მძიმდება სიტუაცია, მაგრამ აი რადიკალური ფრთის წარმომადგენლები არიან ტრამპი და დესანტისი, რომელმაც ცოტა ხნის წინ განაცხადა რომ ასევე ძალიან გაუმართლებლად მიიჩნევს ასეთ ჩართულობას უკრაინის ომში და ამდენ გაღებულ ფინანსურ და ასეთ ფინანსურ დახმარებას. ამიტომ აქ არის სწორედ იმ შემთხვევაში თუ ორი ყველაზე პოპულარული ფიგურა არის, ჯერ ტრამპი და შემდეგ დესანტისი, ორივეს ერთი ხედვა აქვს საგარეო პოლიტიკის, თუ ყოველ შემთხვევაში დესანტისის ჯერჯერობით ვიცით როგორც ფლორიდის გუბერნატორის და არა როგორც პრეზიდენტის. აი ეს განსხვავებები არის რამდენად მნიშვნელოვანია ახლა ჩვენთვის და ერთი კითხვასაც დაგისვათ, რომ მე აღარ ჩაგეჭრათ ტრამპის პრეზიდენტობის კანდიდატად თავის დასახელება გახთა თუ არა მთავარი მიზეზი, რის გამოც ახელებს დემოკრატები ისევ დემოკრატებმა ისევ არჩევანი მოქმედ პრეზიდენტზე შეაჩერეს. დავიწყოთ მეორე კითხვით. აბსოლუტურად ვეთანხმები თქვენ წინ გამოსვლას. ბაიდენი დასახელდა მას შემდეგ, ანუ ეს საბოლოო გადაწყვეტილება მიიღეს მას შემდეგ პარტიამ, რაც ტრამპმა გამოაცხადა თავის საარჩევნო კამპანია და მას შემდეგ, რაც მისი პოპულარობა ძალიან გაიზარდა მითუმეტეს დესანტესთან შედარებით. ეკა აბსოლუტურად მართალი ბრძანებით, რა თქმა უნდა, არის სხვაობები საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაშიც. მე უბრალოდ ვადარებდი საშინაო პოლიტიკასთან მიმართებაში. აი მაგალითად უნდა მივაქციოთ ყურადღება, ვინ შეიძლება გახდეს ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი. ტრამპის ნაწილში განიხილება სამი ქალბატონი, ანუ სავარაუდოდ ეს იქნება ქალბატონი. ტრამპი ყოყოჩობდა გასულ კვირას, რომ მარალაგოს ჩიშკართან ქალების რიგი დგას, რომელსაც ვიცე-პრეზიდენტობა უნდა. ეს ტრამპისეული უგემოვნო ხუმრობის ნაწილი არის. და ერთ-ერთი მათგანის არის მარჯორი ტეილორ გრინი. არ ვიცი რამდენად ციცის ქართულმა საზოგადოებამ ქალბატონ გრინის შესახებ. ის არის ჯორჯიის შტატის წარმომადგენელი კონგრესში და გამოირჩევა, აი ისე მითხრა თქვა რომ ქართულმა ჩევრაც მაგარ მომივიდეს, აი უფრო არაადეკვატური განცხადებებით და უკრაინასთან მიმართებაშიც კი. აი მან მაგალითად უწოდა ზელენსკის ყაჩაღი და ზელენსკის ადმინისტრაციის კორუმპიული მთავრობა. მან არაერთხელ განაცხადა, რომ ზელენსკის ორიენტაცია უნდა მოახდინოს მშვიდობაზე და არა ომის გაგრძელებაზე და თუ ამერიკამ მას დახმარების გაწევა გაუგზავნა, რა თქმა უნდა, ზელენსკი ომს გააგრძელებს და რაღაცნაირად ანტიუკრაინულად გამოხატავს ამ სენტიმენტებს. ეს ალბათ საშიში იქნება მთელი მსოფლიოსთვის და ამერიკისთვისაც, თუ ასეთი ვიცე-პრეზიდენტი გვეყოლება ამერიკაში. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ რესპუბლიკური პარტია ამ განცხადებებს გაემიჩნა ბევრჯერ და ალბათ ასეც იქნება, თუ ტრამპი მასზე გააჩერებს ყურადღებას. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ახლა შოუსთვის არის, მაგრამ საბოლოოდ მარჯორი ტეილორ გრინი არ მიიღებს კანდიდატობას. საინტერესოა, რაც მოხდება ვიცე-პრეზიდენტთან დაკავშირებით, რა მოხდება ბაიდენის მხარეს. თქვენ იცით, რომ კამალა ჰარისი არის ამ შემთხვევაში ვიცე-პრეზიდენტი ამერიკაში, ის იყო ყოფილი პროკურორი სან-ფრანცისკოდან. მისი პოპულარობა
არ არის ისეთი მაღალი, როგორცაც ველოდით 4 წლის წინ საარჩევნებში მონაწილეობას ვღებულობდით. Მაგრამ ეს ადმინისტრაცია მოინახლა როგორც ბაიდენ ჰარისის ადმინისტრაცია და არა როგორც ტრამპის ადმინისტრაცია. ანუ ბაიდენი აბსოლუტურად ხელს უწყობს ფაბატონ ჰარის, რომ მისი ფიგურა ყოველთვის წარმოჩენილი იყოს და მრჩეველები ურჩევენ ბაიდენს, თუ რაღაც მიზეზის გამო კამლა ჰარისი არ გახდება ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი, ბაიდენმა აუცილებლად უნდა შეარჩიოს სხვა შავკანიანი ქალი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკულ შტატებში, სადაც პრეზიდენტობის ბედი წლება. კი ბატონო. თუ ხოლმე პრეზიდენტობის ბედი არ წლება კალიფორნიაში, ნიუ-იორკში და ილინოისში, წლება ფლორიდაში, ჯორჯიის შტატში, ახალ-ჰემშირში და ასე შემდეგ. აი იმ შტატებში შავკანიანების მონაწილეობა არის კრიტიკული ბაიდენისთვის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბესიკ, ჩვენ ალბათ კიდე მოგვიწევს უფრო სიღრმისეული საუბარი, რომ რატომ რაღაც ახალი ლიდერების პრობლემა რატომ არის ორივე პარტიაში. ამაზე ვისაუბრებთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემა. ძალიან დიდი მადლობა როგორც ყოველთვის და ეს რო შევაჯამოთ ალექს, ძალიან მოკლედ ხო, ჩვენ დრო ამოიწურა სამწუხაროდ, მოკლედ წინ საინტერესო არჩევნები გველის და ისევ ყოფილ პრეზიდენტებს შორის იქნება დაპირისპირება. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ყველაზე მთავარი ჩემი აზრით არის ის, როგორ განვითარდება მაისი, ივნისი, ივლისის განმავლობაში უკრაინის შეტევა. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას უკრაინისთვის, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, დემოკრატიული სამყაროსთვის. ყველას ინტერესში შედის, ძალიან პრაგმატულ ინტერესზე მოციურს რომ თავი დავანებოთ და ჰუმანურს, პრაგმატულ ინტერესში შედის ბაიდენის ადმინისტრაციის პირველ რიგში, რომ რაც შეიძლება სწრაფად უკრაინა მიაღწიოს დიდ წარმატებას, გაჩნდეს სერიოზული რღვევა რუსეთის პუტინის რეჟიმის სიღრმეებში და აქედან ეს ეგრეთ წოდებული ვიტამინები ბუნებრივი ამ გამარჯვებიდან მიიღოს იმ პრეზიდენტმა, რომელიც სათავეში ჩაუდგა როგორც ლიდერი ამ პროცესს. ჩაუდგა როგორც ლიდერი ცივილიზებული სამყაროსი ამ პროცესს. ბულწფელად ვიტყვი, გამომდინარე იქიდან, რა ტრამპი რა განცხადებებსაც აკეთებს უკრაინასაც, საქართველოსაც, მსოფლიოსაც, ძალიან გაუმართლა, რომ ახლა არის ბაიდენის მას შემდეგ პარტიამ, რაც ტრამპმა გამოაცხადა თავის საარჩევნო კამპანია და მას შემდეგ, რაც მისი პოპულარობა ძალიან გაიზარდა მითუმეტეს დესანტესთან შედარებით. ეკა აბსოლუტურად მართალი ბრძანებით, რა თქმა უნდა, არის სხვაობები, არის სხვაობები საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაშიც, მე უბრალოდ ვადარებდი საშინაო პოლიტიკასთან მიმართებაში. აი მაგალითად უნდა მივაქციოთ ყურადღება, ვინ შეიძლება გახდეს ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი. ტრამპის ნაწილში განიხილება სამი ქალბატონი, ანუ სავარაუდოდ ეს იქნება ქალბატონი. ტრამპი ყოყოჩობდა გასულ კვირას, რომ მარალაგოს ჩიშკართან ქალების რიგი დგას, რომელსაც ვიცე-პრეზიდენტობა უნდა. ეს ტრამპისეული უგემოვნო ხუმრობის ნაწილი არის. და ერთ-ერთი მათგანის არის მარჯორი ტეილორ გრინი. არ ვიცი რამდენად ციცის ქართულმა საზოგადოებამ ქალბატონ გრინის შესახებ. ის არის ჯორჯიის შტატის წარმომადგენელი კონგრესში და გამოირჩევა, აი ისე მინდა ვთქვა, რომ ქართულმა ჩევრა წყვარგა მომივიდეს, აი უფრო არაადეკვატური განცხადებებით და უკრაინასთან მიმართებაშიც კი. აი მან მაგალითად უწოდა ზელენსკის ყაჩაღი და ზელენსკის ადმინისტრაციის კორუმპიული მთავრობა. მან არაერთხელ განაცხადა, რომ ზელენსკის ორიენტაცია უნდა მოახდინოს მშვიდობაზე და არა ომის გაგრძელებაზე და თუ ამერიკამ მას დახმარების გაწევა გაუგზავნა, რა თქმა უნდა, ზელენსკი ომს გააგრძელებს და რაღაცნაირად ანტიუკრაინულად გამოხატავს ამ სენტიმენტებს. ეს ალბათ საშიში იქნება მთელი მსოფლიოსთვის და ამერიკისთვისაც, თუ ასეთი ვიცე-პრეზიდენტი გვეყოლება ამერიკაში. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ რესპუბლიკური პარტია ამ განცხადებებს გაემიჩნა ბევრჯერ და ალბათ ასეც იქნება, თუ ტრამპი მასზე გააჩერებს ყურადღებას. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ახლა შოუსთვის არის, მაგრამ საბოლოოდ მარჯორი ტეილორ გრინი არ მიიღებს კანდიდატობას.
საინტერესოა, რაც მოხდება ვიცე-პრეზიდენტთან დაკავშირებით, რა მოხდება ბაიდენის მხარეს. თქვენ იცით, რომ კამალა ჰარისი არის ამ შემთხვევაში ვიცე-პრეზიდენტი ამერიკაში, ის იყო ყოფილი პროკურორი სან-ფრანცისკოდან. მისი პოპულარობა არ არის ისეთი მაღალი, როგორცაც ველოდით 4 წლის წინ არჩევნებში მონაწილეობას ვღებულობდით. მაგრამ ეს ადმინისტრაცია მოინახლა როგორც ბაიდენ ჰარისის ადმინისტრაცია და არა როგორც ტრამპის ადმინისტრაცია. ანუ ბაიდენი აბსოლუტურად ხელს უწყობს პაპატონ ჰარის, რომ მისი ფიგურა ყოველთვის წარმოჩენილი იყოს და მრჩეველები ურჩევენ ბაიდენს, თუ რაღაც მიზეზის გამო კამალა ჰარისი არ გახდება ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი, ბაიდენმა აუცილებლად უნდა შეარჩიოს სხვა შავკანიანი ქალი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკულ შტატებში, სადაც პრეზიდენტობის ბედი წლება. კი ბატონო. თქვენ ხოიცით, პრეზიდენტობის ბედი არ წლება კალიფორნიაში, ნიუ-იორკში და ილინოისში, წლება ფლორიდაში, ჯორჯიის შტატში, ახალ-ჰემშირში და ასე შემდეგ. აი იმ შტატებში შავკანიანების მონაწილეობა არის კრიტიკული ბაიდენისთვის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბესიკ, ჩვენ ალბათ კიდე მოგვიწევს უფრო სიღრმისეული საუბარი, რომ რატომ რაღაც ახალი ლიდერების პრობლემა რატომ არის ორივე პარტიაში. ამაზე ვისაუბრებთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემა. ძალიან დიდი მადლობა როგორც ყოველთვის და ეს რომ შევაჯამოთ ალექს ძალიან მოკლედ, ხო? ჩვენ დრო ამოიწურა სამწუხაროდ, მოკლედ წინ საინტერესო არჩევნები გველის და ისევ ყოფილ პრეზიდენტებს შორის იქნება დაპირისპირება. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ყველაზე მთავარი ჩემი აზრით არის ის, როგორ განვითარდება მაისი, ივნისი, ივლისის განმავლობაში უკრაინის შეტევა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას უკრაინისთვის, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, დემოკრატიული სამყაროსთვის. ყველას ინტერესში შედის, ძალიან პრაგმატულ ინტერესზე მოციურს რომ თავი დავანებოთ და ჰუმანურს, პრაგმატულ ინტერესში შედის ბაიდენის ადმინისტრაციის პირველ რიგში, რომ რაც შეიძლება სწრაფად უკრაინა მიაღწიოს დიდ წარმატებას, გაჩნდეს სერიოზული რღვევა რუსეთის პუტინის რეჟიმის სიღრმეებში და აქედან ეს ეგრეთ წოდებული ვიტამინები ბუნებრივი ამ გამარჯვებიდან მიიღოს იმ პრეზიდენტმა, რომელიც სათავეში ჩაუდგა როგორც ლიდერი ამ პროცესს. ჩაუდგა როგორც ლიდერი ცივილიზებული სამყაროსი ამ პროცესს. ბულწფელად ვიტყვი, გამომდინარე იქიდან, რა ტრამპი რა განცხადებებსაც აკეთებს უკრაინასაც, საქართველოსაც, მსოფლიოსაც, ძალიან გაუმართლა, რომ ახლა არის ბაიდენის ადმინისტრაცია, ბაიდენი თავისი დიდი მრავალწლიანი გამოცდილებით და მისი გუნდი, რომელიც მართავს აი ამ მიმართულები ძალიან სერიოზულ, ესე ვთქვათ, მექანიზმს და მანქანას მსოფლიო მხარდაჭერის შენარჩუნების თვალსაზრისით. მე ძალიან რთულად წარმომიდგენია ტრამპის შემთხვევაში საერთოდ ამის მიასედი დახმარებაც მიიღო, პოლიტიკური, სამხედრო, ფინანსური მხარდაჭერა მიიღო და შესაბამისად ასეთი ერთსულოვანი ყოფილიყო და დასავლური, ესე ვთქვათ, ტრანსატლანტიკური ურთიერთობები გახსოვს კარგად, როგორი მორფეული იყო და რამხელა ნაპრალი იყო მაშინ ამ ურთიერთობებში. ასე რომ უკრაინამ უნდა გაიმარჯოს სწრაფად და რეალურად შესაბამისად უნდა იყოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ალექსი პეტრიაშვილი იყო ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს. ფიქრობ, საინტერესო გადაცემა გქონდა. მე სამშაბათს გამოგაკლდებით, მაგრამ დაგიბრუნდებით ისევ შაბათს საერთაშორისო პოლიტიკით ერთი კვირით გამშვიდობებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის კიდევ ერთხელ.